I mean, the partners will be with us. Საქართველოს სტავრობა მიუთითა ის ძაფოფნაზე და სურულზე, რომ მხარი დაუჭიროს ავღანეთში მიმდინარე ძალისხმევას მას შემდეგაც, რაც მოხდება ძალების გამოყვანა ავღანეთიდან. ძირითადად ეს იქნება მაინც ფრთხილების უზრუნველყოფა ავღანური უსაფრთხოების ძალებისთვის, მას შემდეგ რაც საბრძოლო ოპერაციები დასრულდება. ჩვენ ნამდვილად ძალიან ნადირები ვართ ქართველებისა, რომლებიც ისინი კარგი პარტნიორები არიან ჩვენთვის ავღანეთში.